მოგესალმებით, თვითფასოთ ელემაყურებლებოთ ერთია ტელეკომპანია სეზონი ის შემაჯამებელი გადაცემით. დღეს უჩვეულო გადაცემა გვექნება. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს მთელი საქართველო სულ მოუთქმელად ელოდება 11 საათს, როდესაც დაიწყება მატჩი საქართველოსა და პორტუგალიის ნაკრებებს შორის. საქართველოს ისტორიაში ეს დღე შეიძლება გახდეს ფაქტობრივად ანალოგი 1991 წლის 13 მაისისა. რა თქმა უნდა, მაშინ ჩვენ თასების თასი ავიღეთ და შეიძლება ის უფრო დიდი წარმატება იყო. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ გაცილებით ტიტულოვანი, გაცილებით ძლიერი გუნდები ჩამოვიტოვეთ და თან ავიღეთ თასების თასი, მაგრამ არანაკლებია იქნება დღევანდელი წარმატება, იმიტომ რომ საქართველოს ნაკრები დღეს გამარჯვების შემთხვევაში ინახდებს შემდგომ ეტაპზე გასვლას და ეს არის, არ ვიცი, ამის იქით თუ კიდე რაღაცა წარმატებაც მიაღწია ჩვენმა გუნდმა, ეს თავზემოთ იქნება ყველაფერი, მაგრამ ფაქტობრივად ეს წარმატება იქნება მართლა აი დავითი და გოლიათის შერკინების დროს მიღწეული გამარჯვების ტოლფასი, იმიტომ რომ ჩვენმა გუნდმა კარგად მოგეხსენებათ 30 წლიანი დამოუკიდებელი ქართული ფეხბურთის არსებობის ისტორიის მანძილზე პირველად მოიპოვა უფლება იასპარეზოს აი ესეთ ფინალურ ეტაპზე. ჩვენ ყველანი ველოდით ამ დღეს და დღეს ახლა რაღაც პოლიტიკურ თემებზე საუბარი ჩავთვალე უადგილოთ, იმიტომ რომ ყველას გონება, ყველას ფიქრები არის გერმანიისკენ, გელზერკიხენისკენ, სადაც კიდევ ერთხელ მეორებ უკვე 2 საათში დაიწყება მატჩი და დღეს ჩვენ აი ამ თამაშს უძღვნით დღევანდელ გადაცემას და გვინდა რომ აი ჩვენი ტელეკომპანიის საშუალებით დავამაღლოთ ასევე ის სულისკვეთება, რომელიც არის თითოეულ თქვენთაგანში. მეც როგორც თქვენ თითოეული თქვენთაგანი ამ დღეს ველოდით განსაკუთრებულად. აი ჩვენ წინ რამდენიმე დღის წინ ქონდა გადაცემები და რამდენიმე სტუმარმა თქვა რა მოხდა, ეხლა ამ ფეხბურთმა წაიღო ყველაფერი, ბრაზილიაშიც აღწევენ წარმატებას და არავინ ესე არ გიჟდება რომ გადიან შემდგომ ეტაპზე. ბრაზილია ყოველთვის გადის მსოფლიო ჩემპიონატზე, კოპა ამერიკაზე და ჩვენ პირველად გავედით საქართველოს დამოუკიდებელი ფეხბურთის ისტორიის მანძილზე და ამ ქვეყანას მოენატრა წარმატებები. ჩვენ მუდამ მარცხზე და სულ წარუმატებლობაზე ვლაპარაკობთ, ვიხსენიებ ჩვენს დაღუპულ გმირებს, ვიხსენებ წაგებულ ომებს და საქართველოს მოენატრა მოგება, მეგობრებო, საქართველოს მოენატრა წარმატება და ამიტომაც ეს წარმატები თხარობს მთელი საქართველო. თან ჩვენ დავინახეთ, რომ რამდენ წარმატებას მიაღწია სხვადასხვა პორტის სახეობებში ჩვენმა გუნდებმა, წყალბურთელებმა, კალათბურთელებმა, რაგბისტები ყოველთვის აღწევენ წარმატებას, მაგრამ ასეთი სიხარული ხო არავის არ ქონია. ამიტომ, როდესაც საუბარია რაღაც რომელიღაცა სპორტის სახეობაზე, ეს სპორტის სახეობა ჩვენი თამაშია, რა თქმა უნდა, რაგბი ჩვენი თამაშია, კალათბურთი, წყალბურთიც, მაგრამ ფეხბურთი არის ის სპორტის სახეობა, რომელსაც შეუძლია მთელი ერი გაერთიანოს და ჭუიდან გადაიყვანოს. ეს სხვა სპორტის სახეობას არ შეუძლია. თქვენ ხედავთ, რაც ხდება დღეს საქართველოში, 20000-ზე, 30000 კაცზე მეტია ჩასული დღეს გერმანიაში და იქ გულშემატკივრობს ჩვენ ნაკრებს და ეს ამ ასეთი რამ აქამდე არასდროს არ მომხდარა. ამიტომ კარგი იქნება თუ კი ჩვენი ხელისუფლება ეროვნული ჩემპიონატის დონეს ამაღლებს და ჩვენ ეს ლოკალური წარმატებები კი არ გვექნება 4 წელიწადში ერთხელ, საკლუბო დონეზე გვექნება, იმიტომ რომ თბილისის დინამო გახსოვთ ალბათ, რომელმაც თასების თასი აიღო 1991 წელს, ეს წარმატება საქართველოს ისტორიაში იყო ერთადერთი ნათელი წერტილი და ამას ვიხსენიებთ დღენიადაც ყოველ 13 მაისს თითეული ქართველი. გამარჯვების სეფსევკები, გამარჯვების სიმღერები, გულიდან გიჯერო. შეიადგას თებს და ველებს, კლავას ბევრჯელას სახელებს, საქართველო ბიჯებო. ჩვენ სიალკინებს არხევს ქარი, მედივით ნაბერძალი, გულში აღარ ეწევა. ხოლოდ ბრძოლით ნახდი ბრძოლით, კიდევ გოლი, კიდევ გოლი, შეტევა, შეტევა.
Dinamo, Dinamo, Dinamo. Vibzolo, vibrila, vičeko. Vičevo, vičevo, vičevo. Kamačeva, vičevo. Indi, mindi, indi, mindi. Vidi, vidi, marta, vidi. Putti, ronga, idamo. Quella per iacla sleva. Kamarče biša mi ćeva, kamarče ba Dinamo. Su patarasi harulit, su patarasi buarulit, ze čamodit si dano. Sakakolo sadite vlad, kamarče ba Dinamo, Dinamo. Dinamo, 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 Viktorov, Viktorina, Kričeka. Bičevo, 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 Kamačeva, bičevo. Bičevo, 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 Kamačeva, bičevo. Ჩვენ გვახსოვს რა ხდებოდა აი ამ თამაშის შემდგომ და ცნობილი კომენტატორის კოტე მახარაძის სიტყვები ლიკუიც სტალიცა გრუზი და მართლაც თბილისი იყო გადასული ჭუიდან, მთელი საქართველო ჭუიდან გადავიდა ამ წარმატებით და ხალხი გამოდიოდა ქუჩებში თბილისის დინამოს დახვდნენ აეროპორტში. მოკლედ ეს იყო სრული სიხარულით ახსავსე ფერვერკი ჩვენ ქვეყნისა. И вот финальный свисток Рикардо Ластанци извещает о том, что динамовцы Тбилиси в 1981 году завоевали кубок кубков европейских стран. Представляются, что творится Тбилиси. Ликует столица Грузии, ликует вся наша страна. ჩვენმა კინოქრონიკამ შემოგვინახა უამრავი ვიდეო მასალა ამ დღესთან დაკავშირებით. ჩვენი ბიჭები ჯერ მოსკოვში ჩავიდნენ აი ამ თამაშის შემდგომ დიუსელდორფიდან და მე მახსოვს ცნობილი რუსი კომენტატორი ვლადიმერ პერეტურინის ინტერვიუები ჩვენს ლომებთან, ლომბიჭებთან. ეს იყო ალექსანდრე ჩივაძე, ვიტალი დარასელია, განსაკუთრებით აღსანიშნავია ვიტალი დარასელია, რომელიც დღეს ცოცხალი არ არის და სწორედ მისი გატანილი გოლით მოიგო საქართველომ აი ეს უდიდესი ჯილდო თასების მფლობელთა თასი. ინტერვიუ в аэропорту Шереметьево для футбольного обозрения. Александр Чивадзе. Дать интервью, наверное, будет очень сложно. От волнения я не знаю, что я должен сейчас говорить. Спасибо всем. Спасибо всем. Виталий Дороселин. До игры мы когда выходили, у всех ребят было такое ощущение, что мы должны выиграть, не можем это сделать. И вот это желание подкрепилось и в игре у нас как-то. И последние минуты оставались, уже нечего было терять. Вы помните, решил, как вы действовали? Я решил взять игру на себя. Давид Кипяни хорошим пасом вывел меня на ударную позицию. Я остальное оставалось дело техники, в принципе. Я сделал. Вас не смутило то, что рядом с вами было четверо защитников? Нет, ничего не смутило. Я об этом и не думал. Я думал, как пройти, найти ближайший путь к воротам и нашел это. Спасибо большое. Давид Кипяни. Очень трудный был матч, потому что наши друзья-соперники боролись, хотели победить так же, как мы. И я счастлив, что нашей команде все-таки удалось наконец-то добиться того, чего от нас ждали наши болельщики, наши друзья,
наши тренеры, все любители футбола. Чё на себе квахсот, рогур тавтнен, Тбилиси с Динамо, лепс машин Тбилиси, саусе стадиони, да рогури тахведра моуцвес, дедакалакши, чё на окрос бичепс. Омецен ეფში მისტეულ წარმატებებში დიდი წვლილი მიუძღვით უფროს მწვრთნელს ნოდარ ახალგაზრდას. გუნდის უფროს კახია სათიანს. მწვრთნელებს სერგო კუტიბაძეს და გივი ნოდიას. მის წამყვან უკვე საქვეყნოდ სახელმოხვეჭილ ფეხბურთელებს დავით ხიტიანს, ალექსანდრე ჩივაძეს, ოთარ გაბელიას, თენგიზ სულაქველიძეს, შოთა ხინშაგაშვილს, თამაზ კოსტავას, რამაზ შენგელიას, გია თავაძეს, ზაურ სვანაძეს, ვიტალი დარასელიას, ვლადიმერ გუცაევს, ნოდარ ხიზანიშვილს, ნუკრი კაკილაშვილს, გუნდის ყველა წევრს. შემთხვევით იარიღო, რომ სხვადასხვა ქვეყნის სპორტულმა ჟურნალისტებმა მსოფლიოს სიმბოლურ ნაკრებში შეიყვანეს ალექსანდრე ჩივაძე და დავით ხიფიანი. ხოლო რამაზ შენგელია, საბჭოთა კავშირის 1991 წლის საუკეთესო ბომბარდირი, 1991 წლის საუკეთესო ფეხბურთელადაც მიიჩნიეს. ესეთი დახვედრა იქნება დაწონებული ვარ ჩვენი ეროვნული ნაკრებისა, როდესაც ისინი ჩამოვლენ თბილისში და მათ სათანადოდ დახვდება ქართველი ხალხი, იმიტომ რომ თითეულ მატჩში, იმ წაგებულ მატჩით, რომელიც ჩვენ დავთმეთ თურქეთთან, ყველაფერი გააკეთეს ბიჭებმა და აი წაგებაც კი ვიზე იმეთ, იმიტომ რომ ღირსეული წაგება იყო. აქამდე ჩვენ რაღაცა ეს ღირსეული წაგება არ გვშემოვნებდა, მაგრამ ის იყო წაგება, რომელიც პირველი თამაში იყო, ღელავდნენ ბიჭები, შეგვეძლო მოგეგო, ფორტუნამ ზურგი გვაქცია, მაგრამ აი იმ დამარცხების მიუხედავად ჩვენ ცხარობდით და მე მახსოვს, როდესაც ჩამოვიდნენ ჩვენი ბიჭები, როგორი ინტერვიუები ჰქონდათ მათ აი ამ და როგორი ხსენებდნენ აი ამ თამაშს. სპორტის დამსახურებული ოსატისტოდება და თქვათ რომ რამოდენიმე სიტყვით აი პირველად მიმართოთ ქართულ გულშემატკივრებს თბილისში ჩამოსვლის შემდეგ. დიდი მადლობა მოლოცვისათვის. გუშინ რომ ჩვენ ხალხი დახვდა თბილისის აეროპორტში. ეს იყო რაღაც გრანდიოზული დახვედრა. ჩვენ ვითხრეს რომ თამაში დამთავრდა. Ну, წარმოვიდგინეთ ახლა ბიჭებო, ერთმანეთს დავილაპარაკეთ თუ რა რა ამბავი არის თბილისშიო. ჩვენ ახლა თამაშის მოგების შემდეგ მართალია ეს სიხარული გამარჯობა გამოვხატეთ ერთმანეთში გუნდის წევრებში, მაგრამ იმდანაც არ ვიცოდეთ, ნამდვილად არც ეს არ ქონდა, წარმოვიდგინეთ თუ რა დიდი საქმე გავაკეთეთ ჩვენ ამ გამარჯვებით. და აი პირველად ვიგზენით ეს მოსკოვში რომ ჩამოფრინდით, რომ დახვდნენ იქ ქართველი სტუდენტები, რომ დახვდნენ, ძალიან დიდი შეხვედრა რომ მოგვიწყეს. მათ შესახებ რა შეიძლება ითქვას? გათენდა 13 დიუსელდორფში და ძალიან გრძელი დღე გამოვიდა. ყველა ველოდებოდით, ესე იგი ნერვიულობდით რა, ყველა ბიჭები. და ჩვენ რაღაცნაირად გჯეროდა, მე პირადად გჯეროდა, რომ რაღაც გავიმარჯვებდი რა, ნაღდი გავიმარჯვებდით ამ თამაშში. და ესედაც მოხდა რა. შე მათმა წაიყვანეს ანგარიში 1-0 და მაინც მჯეროდა რომ რაღაც არსებობს, რომ ჩვენ უნდა გავიმარჯოთ, იმიტომ რომ ჩვენი გუნდი კლასით, მე მგონი, კარსეზე მაღლა იდგა უფრო ერთი თავით. Ну, რა თქმა უნდა, დიდი საქმე არის გაკეთებული, მოიპოვეთ ევროპის ქვეყნების თასმფლობელთა თასი, მაგრამ თქვენ როგორც დარწმუნდი დღეს, ჩვენი ცხოვრება, ჩვეულებრივი ცხოვრება გრძელდება. ეს ჩვეულებრივი ვარჯიში გვაქვს ხვალაც და ზეგდილით უკვე მიემგზავრებით ოდესაი, სადაც საბჭოთაში ეს პირველობაზე ოდესის შემამორეს უნდა შეხვდეთ. შემდეგ გვაქვს კიევში თამაშები, შემდეგ პატარა ფანჯარა ექნება საბჭოთაში ეს პირველობაზე და ისევ გავაგრძელებთ თამაშებს საბჭოთაში ეს პირველობაზე. რა თქმა უნდა, ეს გამარჯვება, რომელიც თბილისის დინამო მოიპოვა, უფრო მეც გვავალებს, უფრო მეტი პასუხისმგებლობით უნდა მიუდგეთ ჩვენ თავს იმ წარმატებას, რომელიც კლუბმა, ჩვენმა ფეხბურთელებმა მოიპოვეს და ყველანაირად უნდა ვიხმო, ყველაღონე უნდა ვიხმოთ, ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ კიდევ ერთხელ გავახაროთ ამჯერად საკავშირო ასპარეზზე ქართული გულშემატკივრების. არაფერს არ შეუძლია ისეთი სიხარული მოუტანოს ქართულ ხალხს, როგორც აი ამ სპორტის სახეობა და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ეს სიხარული გვექნება წინ ასევე, როდესაც საქართველოს დაუბრუნდება აფხაზეთის ამაჩაბლო, იმიტომ რომ
ჩვენ გარდა სპორტული წარმატებებისა ჩვენ მოგვენატრა პოლიტიკური წარმატებები, იმიტომ რომ მე აი მაგალითად კეთილი შურით შურს, ოდესაც აზერბაიჯანმა ახლა აღადგინა კონტროლი ყარაბაღზე, როგორი ზარზე იმიარი თითოეულ იმ ქალაქში, რომელშიც ისინი ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს აწარმოებენ, თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა ქართველები ჩავიდნენ ოჩამჩირეში, გალში, სოხუმში, დაიწყოს მშენებლობები, რამხელა სიხარული იქნება, მაგრამ თქვენ ერთი რამე უნდა იცოდეთ, აი ამ წარმატებით, რომელსაც ჩვენ მივახციეთ გერმანიაში, ხარობენ ჩვენი აფხაზი და ოსიძმები, მე მაქვს გარკვეული კავშირები და მე მეუბნებიან, რომ ისინიც გულშემატკივრობენ ჩვენს გუნდს, ისინიც ხარობენ იმით, ოღონდ ეს არ ხდება ეხა, რა თქმა უნდა, ღიად ეს არის დახურულად, იმიტომ რომ ეხა იქ ეხლა ვერ მოეწყობა ფანზონები და ესე ღიად ვერ გულშემატკივრებენ, მაგრამ თითეული მათგანი რა თქმა უნდა ხარობს და აი როდესაც საუბარი არის ხოლმე, რომ საქართველო უნდა იყოს მიმზიდველი აფხაზების და ოსებისთვის და შემდგომში ისინი ისურვებენ ჩვენთან თანამშრომლობასო, საუბარია. აი სწორედ ამით იქნება მიმზიდველი. ეხა აფხაზი და ოსი რო დაინახავს იმას, რომ აი რამხელა წარმატებას აღწევს საქართველოს ნაკრები, აი სწორედ ამის შემდეგ უჩდება მათ გარკვეულწილად სურვილი, რომ ჩვენ ერთიან ოჯახში შემოვიდნენ ისინი და ვიტალი დარასელია, აფხაზი ვიტალი დარასელია, რომლის სახელობის არის დღეს ოჩამჩირის სტადიონი და რომელსაც დიპატივსემენ აფხაზები, ვლადიმერ გუცაევი, რომელიც არის ოსი და იქიდან არის წარმოშობი, სწორედ აი ეს ხალხი აფხაზები, ოსები თამაშებენ საქართველოს ნაკრებში და ისინი მოიპოვებენ ჩვენი გუნდისათვის წარმატებებს. ჩვენ გვექნება ერთიანი ძმური სახლი და ჩვენ როდესაც აი საუბრობთ აფხაზეთის სამაჩაბლო საქართველოა, ჩვენ აუცილებლად იქ უნდა ვთქვათ, რომ აფხაზები და ოსები ჩვენი ძმები არიან, იმიტომ რომ როდესაც აი ეს რა თქმა უნდა ეს სწორია ეს გარკვეულწილად სლოგანები, მაგრამ ის აფხაზები და ოსები შეიძლება მათ ვერ გაიგონ ის, რომ მათ ქართველებს ჭირდება ჩვენი ტერიტორიები ჩვენს გარეშეო და ეს ტერიტორია ჩვენიც არის, მათიც არის და მათი საერთო სახლია და ჩვენიც საერთო სახლია ის ტერიტორიები და ამიტომ ვიძახი, რომ აი ეს წარმატებაც ახლა რომელიც ჩვენ მივახციეთ და დარწმუნებული ვარ, რომ დღეს მიუხედავად იმისა, როგორი შედეგი დასრულდება დღევანდელი მატჩი და იმედი მაქვს, რომ მაინც წარმატებულად დასრულდება და ჩვენ გავალთ შემდგომ ეტაპზე, მიუხედავად ყველაფრისა, ისიც უკვე წარმატება, რომ ჩვენ ვიმყოფებით აი იქ ფინალურ ეტაპზე, ჩვენზე გაცილები დიდი ქვეყნები, ჩვენზე გაცილები ძლიერი ნაკრებები ვერ აღწევენ იმ წარმატებას, რაც საქართველო მიაღწია. და ეს არის უკვე ტრადიციად იქცევა, დარწმუნებული ვარ, შემდგომ ევროპის ჩემპიონატებზე, მსოფლიო ჩემპიონატებზე საქართველო უკვე უცვლოდ იქნება წარმოდგენილი და ეს არის ნათელი დასტური იმისა, რომ სტაბილურობა როდესაც არის, ომი როდესაც არ არის ქვეყანაში, მაშინ მიიღწევა წარმატება. და რა დროს ეს და თქვენ კარგად იცით რა სიტუაცია არის ნარკოტიკების მიმართულებით, როდესაც მაგალითად ძალიან გავრცელდა ნარკოტიკების მოხმარება ახალგაზრდობაში, როდესაც ქალაქი თბილისი თავკობალად იქცა და ყველა თბილისისკენ მოდის და დაიწლა სოფლები და როდესაც მიგრაცია აღწევს ფართო მასშტაბებს, მიუხედავად ამ ყველაფრისა, რომ ასეთი წარმატებები გვაქვს, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ აი ჩვენ რომ აღმოფრათ ის ეკონომიკურ-სოციალური პრობლემები, რომ სოფლებს დაუბრუნდეს ხალხი, რომ ემიგრანტები ჩამოვიდნენ, რომ ეს გარკვეულწილად დაიწყოს ის რაღმავლობა, როგორიც იყო მაგალითად იგივე იმ საბჭოთა კავშირში, იმიტომ რომ 1991 წლის წარმატება ეს შემთხვევითი არ ყოფილა, იმიტომ რომ ქვეყანა როდესაც წინ მიიწევს წარმატებას, რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ახლავს და ეხლა ეს წარმატებაც გინდა არ გინდა დაკავშირებულია იმ ბაზებთან, რომელიც შეიქმნა, ინფრასტრუქტურის განვითარებასთან, ახალი სტადიონები შეიქმნა. აი მაგალითად ეხლა ჩვენთან ახლოს ხაშურში არის სტადიონი, სადაც ივსება ეს სტადიონი გორთან ახლოს, მთელი ხაშური დადის, მთელი ხაშური ცხოვრობს აი ამ დღით მარტვილი და რაიონებში ხალხი ფეხბურთით ცხოვრობს და კარგი იქნება, რომ აი ბათუმის დინამოს მსგავსი სტადიონები იქნება ზუგდიდში, იქნება ფოთში, რომ ახალი ტალანტები წამოვიდნენ. აი ხა თბილისის დინამომაც, რომელმაც წარმატებას მიაღწია, სულ რაიონებიდან წამოსული იყო, ქუთაისიდან ძირითადად წამოსული ხალხი, სამეგრელოდან, აფხაზეთიდან და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ რაიონებში იყოს დიდი წარმატება. ყოველწლიურად თუ კი იქნება ის, რომ საკლუბო დონეზე ჩვენი გუნდები გავლენ ევროტურნირებზე, წარმოგიდგენიათ, ყოველ წელს იქნება სიხარული. აი ხა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი როდესაც იყო, ყოველ კვირა იყო თამაში თბილისის დინამო, იყო იგივე ეროვნული ნაკრები და
როდესაც ჩვენ თამაშობდით, ხალხი ცხოვრობდა ამით. Და დღეს ეხა ნაკრები ორ თვეში, სამ თვეში ერთხელ თამაშობს და წარმოგიდგენიათ, როგორი აი შიმშილი არის გარკვეულწილად აი ამ კუთხით, რომ ვერ უყურებთ ისე ინტენსივობით ჩვენი გუნდის თამაშს. საკლუბო დონეზე არ გვაქვს წარმატებები. ამიტომ კარგი იქნება, თუ კი ჩვენ აი ამას მივახცევ და ისე მინდა, რომ აი ამ დღევანდელ თამაშს დაუბრუნდე და თქვენ ალბათ შენიშნეთ, როდესაც ეს თამაში მიდიოდა, რა დღეში იყო მაშინ თითეული ქართველი სტადიონზე. აი ოთარ ტატიშვილი, რომელიც არის ცნობილი ტელეწამყვანი, ცრემლებს ვერ იკავებდა თამაშის დროს, როდესაც მიდიოდა საქართველოსა და მაგალითად ჩეხეთისა და თურქეთის თამაში და აი მის ფრაგმენტებიც არსებობდა. თითეული ქართველი ცრემლებს ღრიდა, ეს იყო სიამაყის სიხარულის ცრემლები. ალბათ შეამჩნიეთ, რომ მამარტაშვილის კარის უკან როგორ იდგა და ლოცულობდა მისი მოძღვარი მამა იოანე ხეცურიანი. გიორგი მამარტაშვილი მართლაც ვარსკვლავი არის. ეს არის ასეთი დონის მეკარე, ოთარ გაბელიას შემდგომ, ჩვენ და ფაქტობრივად არყოლია. და მე არ ვიცი, ალბათ ეს ადამიანი ძალიან მალე დიდ გრანჩი გადავა და აი ნახეთ, აი როგორ ლოცულობს მამა იოანე თავისი სულიერი შვილისათვის, როდესაც ის კარის უკან დგას. და ლოცულობს მარტო ის კი არა, დღეს როგორც აი მამა იოანემ ცელ ინტერვიუში ისაუბრა, დღეს ჩვენი ნაკრებისთვის ლოცულობს ეკლესია, ჩვენი მეუფეები და მთელ პატრიარქი და პატრიარქის ლორცხვა კურთხევით აღევლინება ლოცვები იმისათვის, რომ ჩვენმა გუნდმა წარმატებებს მიაღწიოს. პირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ნაკრები ამჟამად არის საოცრად ერთმუშტად შეტრული. ბიჭები არიან ერთმანეთის მიმართ ძალიან მეგობრულად განწყობილი, ერთმანეთის სიხარული უხარია, ტკივილი ტკივად და ისე როგორც ჩვენი წინაპრები ცხოვრობდნენ, რომ ყველა ერთისთვის, ერთი ყველასთვის. ესე არის ჩვენი ნაკრები და ამის შედეგი უკვე სახესია. უკვე ეს დიდი ბრძოლა, ეს თავდადება, ეს შეუპოვრობა, ერთმანეთის გამხნევება, ჯერ საოცარი იუმორი აქვთ ერთმანეთში, ძმობა აქვთ ერთმანეთში, ეს დებს შედეგს. ეს არის უმთავრესი და რაც ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანია, ისინი არიან ღმერთზე მინდობი და სწამთ წმინდა გიორგის წინამძღოლობის. შეეწირეთ მათ წმინდა გიორგი და დიდი გამარჯვებები ჩვენს მამაც მეომარ ბიჭებს. უწმინდესის ლოცვაკურთხევით დღეს ჩვენი დედა ეკლესია ლოცულობს ჩვენი ნაკრებისათვის. ჩვენ ვისაუბრეთ მაღალყოვლადის სამღვდელოს მეუფე გერასიმის, რომლის ეპარქია არის ეს გერმანიისა და ავსტრიის ეპარქია და მისი ლოცვაკურთხევა ჩამოუტანეთ ასევე ჩვენს ნაკრებს და ვერც თქვით, რომ ის სწორედ ერი და ბერი ერთად შეკრული გვატაროს მის სათნო გზაზე. ამას ნახავს მთელი
სოფლიო, როდესაც ერიკა ბერი ერთადა, იქ უკვე სულის კვეთება, იმდენად მადლიანი, იმდენად სუფთად, იმდენად წმინდა, რომ ეს ერთ ადამიანში, ას ადამიანში, ათას ადამიანში არ დაიტევა. ის გადის ყველა საშუალებს მიღმა და აი ამ სიყვარულით ერთმა გაგვიძლიეროს ჩვენი ბიჭები და ურთულეს თამაში გელოდება წინა თელი საქართველოს შეცქერით მათ და ადამიანებს უდიდესი პრობლემები აქვს და ყველაფერი დაიწყებული აქვს დღეს ადამ ეს ხალხი ფეხბურთი ცხოვრობს ეს ხალხი გამორბის სამსახურებიდან ყველაფერს ტოვებს რომ ფეხბურთს უყუროს და ისეთი ადამიანები რომლებიც საერთოდ ფეხბურთის შემოქმედები არიან ეს გაერთიანდა კომპანი თუ არა კომპანი კალი კაცი ბავშვი და ეს არის აი ამ ბიჭებს აი ამ თაობის დამსახურება და ერთმა აი ეს ძალა რომელიც უხილავია არ მოგვაკლოს რომ ჩვენი პატარა ქვეყანა მეორე ჭირ არამ გადახდენილი კიდე უფრო გაიცნოს ყველამ რამე თუ ჩვენს ქვეყანაში ოდითგანვე სალამი იყო ესეთი საით მიგიცვის უფალი და რომ მიშიდობებოდნენ ღმერთს ებარებოდნენ აი ეს ხალხი ვარ ჩვენ და აი ეს ჩვენი ხალხი რომ გაიცნოს სწორედ ნადიდგორალი ხალხი აი ამ სპორტით თემას სოფლიო და ეს ჩვენი ბიჭების უდიდეს დამსახურება და მათი სულის კეთების გადახაროთ დაგლოცოთ გაგაძლიეროთ ყველა წმინდა ღვთისმშობელი რომ ჩამოვედი შეხვდი ბიჭებს ვისაუბრეთ მათი სულის კეთება არის ძალიან მამაცური ძლიერი და ისინი თავიანთ თავში დარწმუნებული არიან ერთი რამის რომ ბრძოლაში შესვლა და ბრძოლის ველზე ის სულის კეთებითი დიდი თავდადება აუცილებლად შედგება. ამაში არიან დარწმუნებული. და სპორტი არის როგორი რაღაცა. ისე, აი ჩვენ მაგალითად ეხლა ავიღოთ თურქეთის ნაკრებთან. ჩვენ თურქეთის ნაკრებთან რაც მომენტები შევქმნით, რაც შეუტყვით. ისეთი დიდი ქვეყნები, როგორებიც აი მაგალითად საფრანგეთი, იტალია და ასე შემდეგ. არა მარტო ამ ჩემპიონს, ანუ სხვადასხვა ჩემპიონს რო განვიხილოთ, ხო? ჯგუფის სამი თამაში შეიძლება ისე დასრულდეს, ხო? სამივე თამაში არ გქონდეს ამდენი მომენტი. და ეს სწორედ არის იმ მამაცი გულის. თუ გული ძლიერი არ აქვს, ხო აი ადამიანი ცუდად რო ხდება, ხო? და ესე იგი გული მისთვის ადამიანს, ხო? აი გვერდზე წყალი როდეს წყლის ჭიქა იმას ვერ ღებულოს, ო დალიებს. თუ გული მამაცი გაქვს, უკვე შენ თავს ახტები და ყველაფერს აკეთებ. აი ეს მამაცი არის ჩვენს გულში. და ის ეხლა რომ რა ანგარიში იქნება, როგორი ეს სპორტია, გვალიბურთი. თავარია რომ აი ის სულის კვეთება, როცა აღნიშნავდნენ აი გერმანელები მაგალითად ფრანგები წერდნენ აღნიშნავდნენ რომ ჩვენ ვიხილეთ აღმოჩენა. ეს არის საქართველოს ნაკრები, ეს არის უკვე უდიდესი წარმატება და უდიდესი სახელი და აი ამ სულის კვეთების იმედად მრავალი წარმატება მოგცეს წინა გიორგი. როდესაც არის საუბარი იმაზე რომ აი მიმზიდველი და ფეხბურთ შეუძლია ქვეყანას შეკრას. აი თქვენ წარმოგიდგენიათ აი ამ ევროპის ჩემპიონატის პერიოდში აღარც აქციები, აღარც რაღაცა განხეთქილებები, დაპირისპირებებით ისეთი მასშტაბებით აღარ იყო, იმიტომ რომ ფეხბურთი აერთიანებს ყველა დაპირისპირებულ ძალას და ფეხბურთი აერთიანებს ყველა იმ ეთნიკურ ჯგუფს, რომელიც საქართველოსია. მე არ ვიცი ბოლო პერიოდში როდის დაიწერა აზერბაიჯანულ ეთნოში აი არ მახსოვს ქართველები, ანუ საქართველოსადმი აი ესეთი სიყვარულით ახსავსე სიმღერა, რომელიც შეიქმნა სწორედ აი ამ დღესთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენმა ნაკრებმა მიაღწია წარმატებას და გავიდა ფინალურ ეტაპზე ევროპის ჩემპიონატისა, ერთ-ერთმა ჯგუფმა, ეთნიკურად აზერბაიჯანელებმა და საქართველოს მოქალაქეებმა შექმნეს ძალიან კარგი სიმღერა, რომელიც მე მინდა შემოგთავაზოთ და მე აი სწორედ აი ესეთი აზერბაიჯანელები, აი ესეთი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები მიყვარს, რომლებიც საქართველოს მიმართ სიყვარულს გამოხატავენ სიმღერაში, ლექსებში, თავის ნაწარმოებებში.
Компания сезоны ацхадებს ჟურნალისტის, ოპერატორის ვაკანსიას. Თუ გაქვთ სურვილი, შემოგვიერთეთ და გახდეთ ჩვენი გუნდის წევრი. დაგვიკავშირდით. 599 34 84 34. ელექტრონული ფოსტის მეშვეობით sezonitv@gmail.com. გაითვალისწინეთ ტელეკომპანია სეზონი მაუწყებლობს ქალაქ გორიდან. Сикетები და ბოროტებანი, რომელიც ობიექტურად თუ სუბიექტურად ვიგემეთ, რუსეთის იმპერიაში შესვლის შემდეგ, ისტორიის სასწორზე აწონდა წონა დიდმა ილიამ, და რადგან სიკეთემ გადაწონა ბოროტება, 1899 წელს დაწერა პუბლიცისტური წერილი 100 წლის წინათ, რომელიც რუსის ჯარის საქართველოში პირველად შემოსვლის იუბილეს მიუძღვნა, რადგან საქართველოს უგურგვინო მეფემ მხოლოდ დადებით კონტექსტში განიხილავს 100 წლის წინათ რუსეთის ჯარის შემოსვლას, საქართველოს რუსეთის მრავალკუთხოვან ურთიერთობებსაც, რომელიც წინ უძღოდა გეორგიევსკის ტრაქტატს. ილია ჭავჭავაძე ქება დიდებითა და მადლიერებით მოიხსენიებს ერთმორწმუნე რუსეთს. 11 იანვარს 1798 წელს თელავში გარდაიცვალა ღრმადმოხუცებული სახელოვანი მეფე ერეკლე. საქართველოს სამეფო ტახტზე ავიდა მისი უფროსი შვილი გიორგი. საქართველო დამარცხებული აღა-მაჰმად ხანისგან მეფე ერეკლეს სიცოცხლეშივე ჯერ კიდევ ვერ იყო გამობრუნებული. დასუსტებული საქართველო, რომელსაც მეფე ერეკლეს სიკვდილით რკინის კარი შეეხსნა, უფრო კარგია შეექმნა და ადვილად საცილობელი გაუხდა გარსშემორტყმულ მტრებს. ცალკე სპარსეთი, ცალკე ოსმალეთი ხმალამოღებულნი თავს ადგნენ დამარცხებულს საქართველოს და მუქარას მუქარაზე უთლიდნენ. ერთსაც და მეორესაც სურდათ საქართველო თუხმლით არა მფარველობის სახით მაინც ხელთ ეგდოთ, თავისი საკუთარი ჯარები შიგ ჩაეყენებინათ და მაგრად მოეკიდათ ფეხი. გაძლიერება რუსეთისა, რომელმაც მაშინ საქართველოს საზღვრამდე მოაღწია, ჩრდილოეთის მხრით ერთსაც თავზარსას სცემდა და მეორესაც. ფეხის შემოდგმა რუსეთისა საქართველოში და მათი აბრუსკატეხა და თითქმის დაქვეითება დასავლეთ და მცირე აზიაში ერთი იყო. რუსეთისგან შიშს ეს ორი სახელმწიფო ერთად უნდა ემოქმედებინა, მაგრამ ასე არ მოუხდათ. სპარსეთს უნდოდა მარტო შეეროდა საქართველო. ჯერ ვითარცა კარი რუსეთიდან აზიაში შემოსვლისათვის დასაკეტი და მერმერ ვითარცა გზა ოსმალეთის შესალახვრელი. ამასავე ლამობდა ოსმალეთი. ცალკე სპარსეთი, ცალკე ოსმალეთი ეტანებოდნენ ჩვენს ქვეყანასა, მაგრამ საქართველო ასე თუ ისე როგორც იყო იგერიებდა, ერთსაც და მეორესაც, და არც ერთს არ ნებდებოდა. ამ ტანჯვაწამებით მოაღწია ამ პატარა ქვეყანამ, ამ ერთმა მუჭმა ერმა მეთვრამეტე საუკუნის დასასრულამდე, როცა გაძლიერებულმა რუსეთმა ფეხი მოაბიჯა ჩრდილოკავკასიის მთებს და წამებულმა საქართველომ რუსეთისკენ მიიხედა. და გული მიიბრუნა, მაშინ უფრო გაუმძინვარდნენ მტრები და ნამეტნავად სპარსეთი. აღა-მაჰმად ხანის მოსევა და თავდასხმა 1795 წელს რუსეთთან საუბრის გამართვამ გამოიწვია და ოსმალოც ამ მიზეზმავე თავს ამოგვაყენა. ლეკნიც კი გაუთამამდნენ უღონოდ გმნილს მეფეს და ახალციხის ფაშის წაქეზებით ხან აქ იკლებდნენ ქვეყანას, ხან იქ. გარდა ამისა, მეფის სახლობაშიც ყველაფერი აწაწილი და აშლილი იყო. ამ საქმეს საჩქარება უნდოდა. ღვთისმოსავმა და ღვთისმოყვარე მეფე გიორგიმ, რა თქმა უნდა, ერთმორწმუნე რუსეთი ირჩია. ამას ეუბნებოდა წინაპართა ანდერძიცა, რადგან მის და მეფობის წინათაც, ჯერ კიდევ 1576 წლიდან, საქართველოს მეფენი ბევრჯერ გამოლაპარაკებიან რუსეთს და მისგან ხელშეწყობას და ხელის გამართვას მოხლოდებიან.
ქრისტეს ჯვარისთვის ჯვარც მულერს მეფემ ქრისტეს ჯვარისვე მოსავიერი მოიწვია, საშველად და მფარველად. მეფე გიორგი 1798 წელს სთხოვდა იმპერატორს, პავლეს 3000 რუს ჯარისკაცს, შეჭურვილს, სათანადო იარაღით და ყოველი სამხედრო კუთვნილებითა. იმპერატორმა პავლემ მოისმინა რა გაჭირვება მეფე გიორგისა და საქართველოსი, და იუწყა რა ახალი მუქარა სპარსეთისა, აწიოკება ქვეყნისა ოსმალეთისა და ლეკთა თარეშისგან. სწრაფლ შეუდგა, რომ მეფე გიორგის გადაწყვეტილი პასუხი მისცეს. კავალენსკის გამოატანა იმპერატორმა პავლემ დამამტკიცებელი გრამოტა მეფე გიორგის სახელზე. ამასთან, იმპერატორმა პავლემ გამოატანა კავალენსკის სამეფო სამკლაულები და სამეფო ნიშნები, ოქროს სამეფო გვირგვინი, შიგა და შიგ ძვირფასი თვლებით შემკული, თეთრი დროშა ორთავიანი არწუითა, შუა გულში რუსეთის გერბი ჰქონდა, სამეფო ტახტი შვინდისფერი ხავერდით გადაკრული, ბრტყელი ოქრომკერდის არშიებითა და ოქრომკერდისვე დიდრონ ფოჩიებით მორთული, და ამასთანავე სამი ბალეში შუა გული ტახტისა ეჭირა საქართველოს გერბსა და აქეთ-იქიდან რუსეთის გერბებს, სამი ორდენი ალმასებით შემკული. ყოველ ამას გარდა, იმპერატორმა პავლემ გამოგზავნა კავალენსკის ხელითვე ძვირფასი ნივთები მეფის ოჯახს. დასასრულ 19 ოქტომბერს 1799 წელს ნორინგმა ინახულა პოლკი, კმაყოფილი დარჩა და მეორეს დღისთვის ბრძანება მისცა, გასულიყო თერგსა და გზას შესდგომოდა. მეორე დღეს ბრძანებისაებრ პოლკი თავის ადგილიდან დაიძრა, გამოვიდა თერგს და წამოვიდა ტპილისისაკენ. დიდი წვალება გამოიარა რუსის ჯარმა, რა კი კავკას ქვეში შემოდგა ფეხი. ვიწრო აღმართ დაღმართები, თოვლი და ყინვა, გაფუჭებული გზები და ზოგან სურსათის ნაკლებობა გახლდათ. ზარბაზნები და სხვა არტილერიის კუთვნილებანი ხელდახელ და ზურგით გადმოჰქონდათ ჯარისკაცებს, რადგანაც სხვანაირად ვერ ახერხდებოდა, როგორც იყო ჯარმა ყოვლის დაბრკოლება სძლია. თბილისი დიდი სყოფით მოიკაზმა და მოიშთო ჯარის დასახვედრად და მისაღებად. მთელი ქალაქი აიშალა და გარეთუბანსა და ვერაზედ გადავიდა, და აქ ელოდებოდა ჯარის მოსვლას. მეფე გიორგი თვითონ წამოუძღვა ჯარს და შემოიყვანა თბილისში. ზარბაზნების სროლა, ზარების რეკა ამ დღესასწაულს აძლიერებდა და სიხარულის კიჟინა ერისა, მოძრაობა და თვით სრემლნი, ნამეტნავად დედაკაცობისა, აგვირგვინებდა იმ ტკბილად საგონებელ სურათსა და უტყუარ ერთგულებას ჩვენ დამიერისას. მეფემ შემოსვლის მეორე დღესვე ჯარს გაუგზავნა 5 საპალნემდე ღვინო და 800 ცალი ხმელი თევზი. გარდა ამისა, რასაც სულუფად განწესებული იყო, სასოწარკვეთილმა მეფემ დაერმა ძლივს ნუგეშითა და იმედით გაიცოცხლა გული. მეფის კარიდან დაწყებული უკანასკნელ ქოხამდე სიხარულმა გაშალა თავისი სანატრელი ფრთა. სიხარულმა ხსნისამ ნუგეშისამ დიდი ხანია საქართველოს ამისთანა ბრწყინვალე დღე აღარ ენახა. შიში მტრისა ერთმორწმუნე ერის მფარველობამ გაუფანტა. ის დღეა და ეს დღე, ვეღარავინ გადმოლახა იგი საზღვარი ცეცხლითა და მახვილით ხელში, და 26 ნოემბერს 1799 წელს კვლავ სასოვება გაღვიძებული მეფე და ერი გულწრფელად მიენდო თავის მომავალსა, დიდის რუსეთის მფარველობის იმედითა და ნუგეშით ფრთაშესხმული. ნუ დაეცემი, სურს ნუ იტანჯავ, დანჯვა ყოველთვის ფიქრით იწყება, იფიქრე კარგი და დაინახავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როგორც ისწავლის სამყაროს ხედვას, შენი ცხოვრებაც ისე იქნება. გულს ნუ გაიტეხ, წამდეს უფალის და ყველაფერი კარგად იქნება. ყვილ უბრალოდ ღელვა და შიში, განავერად ყოფ რომ არ გიხდება, ნუ შიშობ, უფლისი წამე მარად და ყველაფერი კარგად იქნება. როცა ვარდები დეპრესიაში და შენი ტანჯვა ატყობ იწყება, მაშინ მოუხმე თვით შთაგონებას, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. რომც დაგარწმუნონ შენი ღუპები, შენი სიცოცხლის წუთი ითვლება, წმენას მოუხმე და შენი ხილავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თუ უცოდვები გაქვს, სულით დაეცი, ღმერთი არ ქტოვებს შენსკენ იხრება, ის მოწყალეა ყველა ცოდვილის და ყველაფერი კარგად იქნება. როდესაც სიმეც საზრი აღარ აქვს და შენი გული ბოღმით ივსება, ერთადერთია რაც გადაგარჩენს, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი ნიჭია თავშეკავება, ნიჭით სიბნელე ნათლით იცვლება, როცა ამ ნიჭს ფლობ, შენ უკვე იცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როცა ირწმუნებს სიტყვების ზალას და ეს სიტყვები შენთვის იფრქვევა, სხვებს აუხსენი და შთააგონე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როდის იქნება, როგორ იქნება, როცა კითხვები გულში ისმება, ნუ უფიქრდები უაზრო კითხვებს. ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. მე ცოდვილი და უფიქრსი, სრულია საქართველოს.
მიარქი თვალს შენდობას ყოველი ჩემი შეცოდებისა მე შევთხო უფალს რომ უფალმა გადმოხედა საქართველოს თავისი მოწყალეთმობით ალბად მინოს ამ ძიმე ჯვრით რათა გავაგრძელოთ გზა უფლისა შემინდეთ მოპატიოთ ეროვნება არ აქვს ცხოველს. ინტერვიუ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასთან. გამოქვეყნებულია 1992 წელს და დაბეჭდილია გაზეთ აღდგომაში. იმის გასარკვევად, თურით აიხსნება დასავლური დემოკრატიის ესოდენი გულგრილობა სახელმწიფოს კანონიერი ხელისუფლების პედისადმი. მიუმართეთ თავად საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას. თავრობები, რომელსაც თქვენ დემოკრატიულს უწოდებთ, სინამდვილეში კარგახანია განუდგნენ დემოკრატიას. დემოკრატია იქაც არის სიტყვა, რომელსაც თავის ნებაზე ატრიალებენ დასავლეთის მთავრობათა ამა თუ იმ პოლიტიკური ინტერესების შესანიღბად. როცა ამ თავრობებს სურთ გააძლიერონ თავიანთი გავლენა და სამხედრო ყოფა რომელიმე რეგიონში, თავდაპირველად ცდილობენ მოისყიდონ ამ ქვეყნის ხელისუფლება და თუ წინააღმდეგობას წააწყდნენ, უბრალოდ ამხობენ მას. ასეთ შემთხვევაში მათთვის არ აქვს მნიშვნელობა დამხობილი რეჟიმის ხასიათს, დემოკრატიულია იგი თუ ავტორიტარული. ეს სტაციონარული მიდგომა ქვეყნებისადმი დღეს საბოლოოდ დამკვიდრდა ნატოს სახელმწიფოებში. აღსანიშნავია, რომ დასავლეთის ყველაზე მძლავრი სახელმწიფოები უკვე აღარც კი ცდილობენ შენიღმონ თავიანთი ზრახვები და აშკარად და ცინიკურად სრგუნავენ სხვა ხალხთან ნებას. სწორედ ეს მოხდა საქართველოში. ბატონო პრეზიდენტო, რას წარმოადგენენ ეს ძალები? ესოდენ თავისუფლად რომ ერევიან უცხო სახელმწიფოთა საშინაო საქმეებში. კაცობრიობის მტრებს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ისინი მიზნად ისახავენ ყველა სხვა ხალხის გენოციდს, პლანეტის მთელი მოსახლეობის ერთი განსაზღვრული ჯგუფის გამოკლებით. ეს ჯგუფი მჭიდროდ არის დაკავშირებული შეერთებულ შტატებსა და ევროპასთან და მთელი ძალით მიილტვის მსოფლიო ბატონობისკენ. ზოგადად მე მას ევროამერიკულ იმპერიალიზმს უწოდებდი. მთავარ დამკვირვებელ ძალას მასში წარმოადგენს შეერთებული შტატები. შეიძლება ითქვას, სახელმწიფო გადატრიალება საქართველოში იმართებოდა ოკეანის გადაღმიდან, შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჯეიმს ბეიკერის პირადი მონაწილეობით და ბუში ლოცვა კურთხევით. ბეიკერმა პირდაპირ მოუწოდა პუტშისადმი საქართველოს ბანდიტურ ოპოზიციურ დაჯგუფებებს. ამერიკაში ჩინებულად იცოდნენ, რომ ოპოზიცია საქართველოში კრიმინალური მაფიისა და ყოფილი პატროკრატებისგან შედგებოდა. ბეიკერმა მკაფიოდ მიანიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ უჭერდა მხარს საქართველოში არსებულ რეჟიმს და არაფრით დაეხმარებოდა მას. სცენარი გადატრიალებისა, რომელიც შეერთებულმა შტატებმა მოაწყო საქართველოში, ადრე არაერთგზის გამოუყენებია ამ ქვეყანას პლანეტის სხვა რეგიონებში. ბატონო პრეზიდენტო, რითვერ დაიმსახურა თქვენმა ხელისუფლებამ დასავლეთის კეთილგანწყობა? ჩვენ მივესწრაფოდით დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარებას. არ დავემორჩილეთ დასავლური სახელმწიფოების დიქტატს. არ ვიქეცით მათი ინტერესების მსახურად. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ არ დაუშვით, რომ საქართველო დასავლეთის კოლონიად ქცეულიყო. დასავლეთს კი მხოლოდ ისეთი ხელისუფლება აძლევდა ხელს, რომელიც უსიტყვოდ აღასრულებდა მისნებას. ეს იქცა ერთ-ერთ მიზეზად სამხედრო გადატრიალებისა და ხელისუფლებაში ცენტრალური სადაზვერვო სამართველოს სრუ აგენტებისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის პირდაპირი აგენტების მოსვლისა. მაგრამ დასავლეთის წყრომას ჩვენს მიმართ კიდევ ერთი მიზეზი ჰქონდა. სახელმწიფო სათავეში მოსულნი, ჩვენ ვესწრაფოდით ეროვნული კულტურის აღორძინებას, ხალხის შეკავშირებას, ეროვნული სულისკვეთებით, რათა მას მთელი სიღრმით გაეცნობიერებინა, რომ გაცილებით ძველი ისტორია აქვს, ვიდრე ბევრ ევროპელ ხალხს. ჩვენი პოლიტიკის ეს ეროვნული ორიენტაცია არ იწოვდა სწორედ საერთო ევროპული სახლის მესვეურთა აღტაცებას, რადგან ოფიციალური დასავლეთი ებრძვის ყოველგვარ ეროვნულ მოძრაობას. მათი მიზანია გაანადგუროს ერისნება საერთოდ და შექმნას ერთიანი მსოფლიო კონგლომერატი, სათავეში მსოფლიო ხელისუფლებით. ძალები, რომელთაც ეკისრებათ მსოფლიო ხელისუფლების ბატონობის შემზადება, სხვა ქვეყნებს განიხილავენ მხოლოდ რესურსების თვალსაზრისით. მათი მიზანია ეს ქვეყნები თავიანთი ხალხებით, მთავრობებით, კულტურებით, აქციონ უბრალო ტერიტორიად, სადაც მოსახლეობას დატოვებენ მხოლოდ მსოფლიო ელიტისთვის საჭირო რაოდენობით. ამასთან სრულიად დემორალიზებულს მზადყოფს მისი ინტერესების სამსახურისადმი. ამზრახოთა განხორციელებას მხოლოდ ხალხთა ეროვნული თვითშეგნება და ეროვნული სახელმწიფოების შექმნა შეიძლება აღუდგეს წინ. ამიტომ ებრძვის დასავლეთი ეროვნულ მოძრაობებს, ამიტომ ცდილობს ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას და ომების პროვოცირებას.
მაგალითად, იუგოსლავიაში მიმდინარე ომი მათი ნამოქმედარია. ეს შემთხვევით სტიქიურად აალებული კონფლიქტი კი არ არის, არამედ მიზანმიმართულად გაჩაღებული ომი, რომელშიც უნდა დაიფერფლოს ეროვნული იდეების მატარებელი ხალხი. დღესაც დასავლეთ იუგოსლავიის მოდელი დასავლეთიდან გადააქვს კავკასიაში. ხელოვნურად მწვავდება ეროვნებათ შორისი დაძაბულობა. შემდგომში ხან აქ, ხან იქ. აფეთქებული ლოკალური კონფლიქტები დასავლეთს მისცემს საბაბს პირდაპირი სამხედრო ჩარევისთვის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ძალთა სახით. სულ ახლახანს გაკეთდა განცხადება, რომ ნატო ქმნის სწრაფი რეაგირების ძალებს 100,000 კაცის შემადგენლობით, რომელიც ჩაერთვება მსოფლიოს ნებისმიერ რეგიონში მიმდინარე მოვლენებში. ფრიად საყურადღებოა, რომ ამასთან დაკავშირებით მოხსენიებული იქნა კავკასია და იუგოსლავია. ბატონო პრეზიდენტო, მაინც და მაინც რატომ ქმნით ეროვნულ სახელმწიფოს? საერთოდ რაში გვჭირდება ადამიანებს ეროვნება თქვენი თვალსაზრისით? სწორედ ეროვნული თვითშეგნება აქცევს ადამიანს ადამიანად. ეროვნება არა აქვს ცხოველს. სარწმუნოება და ეროვნება ის ძირითადი თვისებებია, რომელიც ადამიანს სხვა სულიერისგან განასხვავებენ, და მისთვის ამ განმასხვავებელი თვისების წარმოება უმძიმესი დანაშაულია ადამიანის წინაშე. დასაწყისში მისი როგორც პიროვნების დეგრადაციისა, დენაციონალიზაცია წინაპართა და წარსულის უარყოფა, ადამიანის სრული მოკვეთაა ეროვნული ფესვებისგან. კაცი ადამიანურ აზრს მხოლოდ თავისი ეროვნული კულტურის სიახში ინარჩუნებს. ამიტომ ადამიანის კულტურა განუყრელად არის დაკავშირებული მის ეროვნებასთან. იგი მშობლიური კულტურის მეშვეობით ეზიარება მსოფლიო ცივილიზაციას. ამდენად დენაციონალიზაცია ადამიანისა და დენაციონალიზაცია ქვეყნისა წყვეტენ მათ კავშირებს დანარჩენ სამყაროსთან და დაუცველ სტოვებენ მსოფლიო მასშტაბით ორგანიზებული კოსმოპოლიტური ძალების წინაშე. ბატონო პრეზიდენტო, რით აიხსნება დასავლეთის ესოდენ გაზრდილი ინტერესი კავკასიის მიმართ? ეს რეგიონი ძალზედ მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკური თვალსაზრისით. კავკასიის მფლობელი ფლობს ახლო აღმოსავლეთსაც და აზიასაც. ეს სხვათა შორის მუდამ ესმოდათ დასავლეთის ქვეყნებს, რის გამოც ბრძოლა კავკასიისთვის უძველესი დროიდან მიმდინარეობდა, მათსა და რუსეთს შორის. წმინდა სამხედრო თვალსაზრისით კავკასია წარმოადგენს ხიდს დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის, რომელიც მეტად აუცილებელია ორივე მხარისთვის. რუსეთიც კავკასიას ოდითგანვე განიხილავდა როგორც მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ პლაცდარმს, მაგრამ რუსეთი დღეს სუსტდება და ამიტომ დასავლეთი მეისრაფის ხელიდან გამოსტაცოს მას. ინიციატივა თავისი გავლენა გაავრცელოს ამ რეგიონში და ბოლოს და ბოლოს მოახდინოს მისი ოკუპაცია, მაგრამ ეს შეუძლებელია კავკასიის სრული ბალკანიზაციის გარეშე. საკმარისია, რომ რუსეთმა სნოს მთის რესპუბლიკების დამოუკიდებლობა, რომ მათი სახით მყისივე შეიძენს ყველაზე ერთგულ მეგობარს, რადგან აქ მკაფიოდ განასხვავებენ ელცინსა და რუსეთის სახელმწიფოს, როგორც მფარველს დასავლური ექსპანსიისგან. ბატონო პრეზიდენტო, თავად თქვენ როგორ ეკიდებით რუსეთს? ძალიან კარგად. ვიმედოვნებ, არც თქვენ აიგივებთ ელცინსა და რუსეთს. მართველები მიდიან და მოდიან, ქვეყანა კი რჩება. მე მიმაჩნია, რომ როლი, რომელსაც დღეს რუსეთი ასრულებს კავკასიაში, არ შეესაბამება მისსავე ინტერესებს და ოკეანის გადაღმიდან აქვს თავსმოხვეული. ჩემთვის არ არის უცხო პრორუსული განწყობა. მე მუდამ მივესწრაფოდი მჭიდრო კავშირებს რუსეთთან და ვოცნებობდი საქართველოს ყოლო და ბუნებრივი მოკავშირე ამ თავისი დიდი აღმოსავლელი მეზობლის სახით. მაგრამ ეს არ აძლევდა ხელს დასავლურ სამყაროს და მის მორჩილ ხელისუფლებას რუსეთისა. ისინი განაგრძობენ ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას კავკასიაში. შედეგად ჩვენ დგავართ ამ კონფლიქტების დიდომში გადაზრდის სავსებით რეალური საფრთხის წინაშე. მე იმედი მაქვს კონფლიქტებში ჩართული ხალხების, პირველ რიგში რუსი ხალხის საღიაზრისა და გონიერებისა. ვიმედოვნებ, იგი შეიგნებს თუ ვინ და რა ინტერესების კარნახით უბიძგებს რუს ჯარისკაცებს ახალი კავკასიური ომის უფსკრულისაკენ. ამ ომში ვერცერთი მხარე ვერ იქნება გამარჯვებული, მხოლოდ დასავლეთი მოითმობს ხელს ახალი ომის ალზე. მე მწამს ხალხთა სიბრძნისა და ეს უკანასკნელი რამაც უნდა გვიხსნას. ჩვენ ყავს ქვემო ქართლში ხუდია ბორჩალოელის მსგავსი ტიპის აზერბაიჯანელები, რომლებიც საქართველოსთვის აი ესეთ სიმღერებს ქნიან და აი ეს არის ფეხბურთი, მეგობრებო, ხედავ თქვენ, აი ამ ფეხბურთმა როგორ ამღერა ყველა ეთნიკური ჯგუფი, როგორ სიყვარულით აღავსო ჩვენი ქვეყნის მიმართ. და ამიტომ ჩვენ საქართველოს ხელისუფლება ძალიან სწორი ნაბიჯი გადადგა, როდესაც გამოაცხადა ტენდერი ახალი სტადიონის მშენებლობასთან დაკავშირებით, და ესეც დასტურია იმისა, რომ რა დიდი ყურადღება ექცევა საქართველოსი ფეხბურთს. იმიტომ რომ თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა ახალი სტადიონი, საფეხბურთო სტადიონი, რომელიც იქნება ბრიტანული სტილის და იქ არ იქნება ეს სარბენი ბილიკები და ახლოს იქნება ტრიბუნები, რაც ცეცხლი დაინთება შემდგომ ნაკრების თამაშებზე, ოდესაც მაყურებელი ახლოს იქნება ტრიბუნებთან. ალბათ ჯოჯოხეთს მოუწოვთ ყველა იმ მეტოქეს, რომელიც ჩამოვა თბილისში.
ჩვენ ვამაყობთ ჩვენი სპორტსმენების წარმატებით. Კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ჩვენ გვაქვს სპორტის ყველა ძირითად გუნდურ სახეობაში უდიდესი წარმატებები 30 წლის თავზე. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ჩვენმა ნაკრებებმა მოახერხეს პირველად ისტორიაში უმნიშვნელოვანესი წარმატების მიღწევა. ინდივიდუალურ სახეობებშიც გვაქვს უდიდესი პროგრესი, მედლების რაოდენობა არის გაორმაგებული, გასამაგებული ბოლო წლების განმავლობაში, რაც არის რა თქმა უნდა თანმიმდებული პოლიტიკის შედეგი. თქვენ დაავანოსოთ მნიშვნელოვანი მეგაპროექტი, რომელიც სწორედ სპორტს უკავშირდება და კონკრეტულად ფეხბურთს და რაგბის. წინ დავაშენოთ ახალი სტადიონი თბილისში, რომელიც არსებითად ამ ორ სპორტის სახეობას მოემსახურება. გათვლილი იქნება 60,000 მაყურებელზე, იქნება უმაღლესი თანამედროვე სტანდარტების სტადიონი. სავარაუდო ლოკაცია იქნება ახალი აეროპორტის მიმდებარე ტერიტორია და კომპლექსურად შეიძლება განვითარდეს ეს ტერიტორია. ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, ახალი აეროპორტის მშენებლობაც წარადგება მთლიანად სტადიონი სწორად დატვირთვას. და აქვე მინდა განაცხადო, რომ ჩვენ შევიტანთ განაცხადს 2028 წლის შემბეთა ლიგის ფინალის მასპინძლობაზე უკვე ახლა დაშენებულ სტადიონზე. მე ფიქრობ, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარი ქართული ფეხბურთისთვის და ქართველი გულშემატკივრისთვის. თბილისს ექნება, ჩვენს დედაქალაქს ექნება უნიკალური სტადიონი 60,000 გულშემატკივარზე გათვლილი. მე მინდა, რომ ასევე შევეშვა პოლიტიკურ კინკლავებს იმასთან დაკავშირებით, რაღაცა პოლიტიკური ნიშნით არ ხდება დღეს ვიღაცების არ დაყენება ნაკრებში შემადგენლობაში. რა თქმა უნდა, მე სიმართლე როგითხრა, ჩემთვისაც გაუგებარია ის, რომ რატომ არ ათამაშებენ ბუდუზიბზივაძეს, რატომ არ ათამაშებენ, მაგრამ ეს ჩვენ ამის უფლება გვაქვს თქვათ და წვდელიც ამას გაგებიც უნდა მოეკიდოს და ან არ უნდა აღიქვას ეს რაღაც ავანტყოფურა და შეურაცხყოფად. ეხლა ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, ვა გულშემატკივრებს გვაქვს უფლება ჩვენი შენიშვნების გამო თქვათ, გავაპროტესტოთ და ვისაუბროთ. ეხლა პირსხო არ მოგვიკერავს არავინ და აქედან გამომდინარე ეს ასებით ბუნებრივი და ლოგიკური არის. მაგრამ იმედი მაქვს, რომ საბოლოოდ წარმატებას მივახცევ ჩვენ დღევანდელ მატჩში და კიდევ ერთხელ რომც არ დასრულდეს ეს თამაში ჩვენი წარმატებით, უკვე წარმატება რაც გაკეთდა პირველი ქულის აღება, იმიტომ რომ ამას ვერ ახერხებენ ჩვენზე გაცილები დიდი ქვეყნები, ჩვენს მეზობლად არის ქვეყნები, რომლებმაც ეს ვერ მიაღწიეს და ჩვენ ეს გავაკეთეთ. თან ვაჩვენეთ ძალიან ღირსეული თამაში პირველივე, ესე იგი, აი ამ გასვლაზე, მიუხედავად იმისა, რომ იყო მღელვარება, ჩვენმა ფიჭებმა აჩვენეს ყველაფერი და ჩვენ მოგვდის ძალიან კარგი თაობა და ამიტომაც უნდა იყოს პოპულარიზაცია, ფეხბურთის პოპულარიზაცია. ეს იმას ნიშნავს, რომ ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციაც იქნება ქვეყანაში. დღეს ხედავთ, რომ აი ქუჩებში რო დადიხარ, ესე იგი მარიხუანის სუნით არის გაჟღენთილი მთელი, ესე იგი ქალაქი და დღეს უნდა რაღაცნაირად ჩვენ ადამიანებს, ახალგაზრდებს უნდა გავაგდებინოთ ის მავნე უნარები, ჩვევები და უნდა მათ მივცეთ ასპარეზი სპორტისაკენ, მივცეთ განათლებისაკენ და ეს სპორტი მარტო ის არ არის, კი სხვები ყველა ვერ გამოვა, ფეხბურთი ისეთი რამეა, რომ აი ხა ბევრი დადის, მასობრივი სპორტია ეს, ყველაფერი გასაგებია და მაგალითად 1000 ბავშვიდან რომ ერთი ფეხბურთელი გამოვიდეს, ეს დიდი წარმატებათ ითვლება, იმიტომ რომ ეს ესეა. მაგრამ არავინ არ კარგავს ის, ვინც დაკავებულია ამ სპორტით, ის არის ჯანმრთელი ცხოვრებით დაკავებული და არ არის აუცილებელი, რომ ეხლა ყველამ იყოს, ეხლა ყარაცხელია, მამარდაშვილი და ვერც იქნება ესე, მაგრამ ისა ბავშვები, ვინც ამ სპორტით იქნება დაკავებული, ჯანმრთელები გაიზრდებიან. მაგრამ მე მინდა ერთი რამე გითხრათ ჩემო მეგობრებო, რომ ჩვენ ისე მოგვენატრა ეს სიხარული, ისე მოგვენატრა ეს წარმატებები, რომ უფლება აღარ აქვს უკვე, რომ შემდგომ აი ეს სიხარული აღარ განვიცადოთ. ამიტომ საქართველოს ხელისუფლებას მე მინდა მიუმართო, რომ ჩვენ გაცილებით მეტი ფული უნდა ჩავდოთ სპორტში, გაცილებით მეტი ფული უნდა ჩავდოთ აი ამ ინვესტიციები ჩავდოთ ინფრასტრუქტურის განვითარებაში. აი ხა ზუგდიდი ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ გაქონდეს კარგი სტადიონი, ფოთი იმსახურებს კარგი სტადიონი. ლანჩხუთი იყო პერიფერია, მეგობრებო, კარგად გახსოვთ თქვენ ლანჩხუთის გურია
იყო რაღაცა სოფლის გუნდი ლანჩხუთში, ვინც არის ნამყოფი კარგად იცით, რომ არ არის დიდი ლანჩხუთი და მოსკოვის სპარტაკი რო ჩავიდა პირველ თამაშზე, გაგიჟდეს სადავართო ჩვენო, იმიტომ რომ ვერ წარმოედგინათ, მაგრამ ფეხბურთის სიყვარულმა მაშინ ეგრაფის შევარდნაძე აიძულა ის, რომ უნიკალური სტადიონი შეექმნა და მთელი გურია კი არა, სამეგრელო გურია, იმერეთი ცხოვრობდა ფეხბურთით მაშინ. აი წარმოგიდგენიათ, ერთი გუნდი აცხოვრებდა მაშინ, აი სიხარულში იყო მთელი აი დასავლეთ საქართველოს და ამიტომაც ლანჩხუთშიც უნდა შეიქმნას სტადიონი, ოზურგეთში, ყველა რაიონში, იმიტომ რომ და ამით განვითარდება ყველაფერი. მე უნდა შეიქმნას ასევე, ჩვენ ახლა სპორტ შევეხეთ, უნდა შეიქმნას კლუბები. მე მახსოვს რა ბნელ ეპოქას ეძახიან, ამ კომუნისტურ ეპოქას, მაგრამ ყველა რაიონში, ყველა სოფელში იყო კლუბი, სადაც გადიოდა კინო, სადაც ჩადიოდნენ თეატრის ანსამბლები. არ შეიძლება მხოლოდ ბასიანის და გალერის იმედად დავტოვოთ ახალგაზრდობა. ახალგაზრდას უნდა ენერგიის დახარჯვა და ამიტომ ჩვენ უნდა შევქნათ ისეთი საშუალებები, რომლითაც ახალგაზრდები თავის ენერგიას დახარჯავენ. ის კლუბები ყველა სოფელში იყო კულტურის სახლი შექმნილი. რატო იყო შექმნილი? რომ ადამიანები რო ისრომებდა პლანტაციებში, კოლმეებში, რა ქვია, გარკვეულწილად ქარხნებში, მისულიყო მერე და კინო ენახა, ან თეატრი ენახა, ან მუსიკალური რაღაც ნაწარმოები. რა ვიცი, და ახლა დღეს ყველაფერი ის, რაც იყო ადრე, განადგურდა და გაპარტახდა. აღარსად ერთი ორი რაღაც შემორჩა. ამიტომ ჩვენ ამაზეც უნდა ვიზრუნოთ და მერე უკვე საქართველოში ყველაფერი სხვაგვარად წარიმართება. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ახლა ჩვენ, რა თქმა უნდა, პოლიტიკას არ შევეხეთ და ეკონომიკას, ყველაფერი წარმოუდგენელია, ეს ყველაფრის ყველაფრის განვითარება პოლიტიკაში, ეკონომიკაში, წარმატების გარეშე, იმიტომ რომ თუ ქვეყანას ეკონომიკა არ ექნება, ვერც სტადიონებს ვერ ააშენებს, ვერც გუნდებს ვერ შეინახავს, თუ პოლიტიკაში, საქართველოში სტაბილურობა არ იქნება პოლიტიკურად, რა თქმა უნდა, ჩვენთანაც არ იქნება სტაბილური სიტყვა, ყველაფერი ერთმანეთში გადაჯაჭულია. და ამიტომ, როდესაც ჩვენ დღეს აი ხარობთ აი წარმატებით ჩვენი გუნდის, ჩვენი ნაკრების, ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ წარმატებულები, ჩვენ უნდა ვიყოთ ყველაზე უფრო თავდადებულები, იმიტომ რომ მე მახსენდება კონსტანტინე გამსახურდიას სიტყვები: შეი შენ ყველაზე პატარა მდინარის პირას დაბადებულო არ გაჯევოს დიდი მდინარის პირას დაბადებულებმა. და ამიტომ ჩვენ ვართ პატარა ქვეყნის შვილები და ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ ვიყოთ დამარცხებულები, ვიყოთ მეორე ხარისხოვნები. ჩვენ ყველანი, ყველამ ერთად უნდა გავაკეთოთ ის, რომ საქართველო იყოს ოლიმპზე, საქართველო იყოს პირველი. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რომ რაც აი დავკარგეთ ეს წლები, აი ამდენი ხანია, 30 წელი აუმში და უბედურებაში, ის აღვიდგინოთ. ჩვენ უნდა ვიშრომოთ, ვიწვალოთ იმისათვის, რომ ჩვენ მომავალს, ჩვენს მომავალ შვილებს მივცეთ წარმატებული საქართველოს მოდელი. და დღეს კიდევ ვინც კი ცდილობს, რომ აი ეს რაღაც გარკვეულწილად ეს წარმატებაც პოლიტიკური რაღაცა სხვა წელში წარმოაჩინოს, რაღაცა გარკვეულწილად მისცეს ამას სხვა შეფასებები, ისინი ქვეყნის პრები არიან. იმიტომ რომ არ შეიძლება, მეგობრებო, რომ რაღაცა ვიღაცა რო არ ითამაშებს, არო ვიღაცას რაღაცა გარკვეულწილად არის, ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ამით ნამდვილად ქვეყანა დაზარალდება. მე კიდევ ერთხელ მეორებ, დღეს თქვენთან ერთად აი უკვე იმედით ახსავსე ველოდები, როდის დაიწყება მატჩი და სიმართლე რო გითხრათ, აი მთელი ჩემი ცხოვრება ფეხბურთით ვარ რაღაცა დაავადებული და მე აი ეს სპორტის სახეობა მიყვარს, ჩემთვის ნომერ პირველი სახეობა და ხეთებიც რომ გამიჭარაღარავდა, ვაყიდობ ხოლმე მაგან გამიჭარაღარა მეთქი, რომ ესე იგი აი ამ წარუმატებლობას ძალიან განვიცდი და მაგრამ დღეს მე ამაყი ვარ და დღეს ჩვენი ბიჭები მაინც გამარჯვებულები იქნებიან, რა შედეგით არც არ უნდა დასრულდეს, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ მაინც დღეს ჩვენ წარმატებას მივახცეთ, გამარჯობა ჩვენ მხარეს იქნება. და აი მე мама იოანე ხეცურიანის სიტყვები ვჯერა, რომ აი პატრიარქის ლოცვა კურთხევით და აი ჩვენი ეკლესიის ლოცვა კურთხევით ჩვენ დღეს მივახცევთ წარმატებას, რომ ეს წარმატება ჭირდება ქვეყანას და ეს წარმატება არის საჭირო ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისთვის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი რაც აღნიშნე, რომ ამ თამაშს უყურებენ ჩვენი აფხაზი ოსიძმები და მინდა ერთი რამ უთხრა ჩვენ გულშემატკივრებს: მოეშვით აი ამ პოლიტიკური რაღაცა შეძახილებს სტადიონებზე, რომელიც ჩვენ ქვეყანას აზარალებს.
რუსეთში ძალიან ბევრი გულშემატკივარი არ იყავს საქართველოს ნაკრებს და აი ეს მეორე თამაში ჩეხებთან რო იყო მის ტრანსლება არ მოხდა რუსულ არხებზე იმის გამო რომ იქ მათი პრეზიდენტის შეურაცხყოფელი ფრაზები ისმოდა ჩვენ რუსებს უნდა დაველაპარაკოთ რუსებთან ურთი მოლაპარაკებით უნდა დავიბრუნოთ ტერიტორიები და ხა თუ კი ვაგინებთ ლანძღავთ არც არავინ დაგვიჯდება მოლაპარაკებაზე და ვერც ვერანაირი საკითხს ვერ გადავწყვიტავთ მათთან თანამშრომლობის შედეგად ამიტომ სტადიონი და ნაკრების თამაში არის ის არენა სადაც ჩვენი ემოციები უნდა დავხარდოთ ჩვენი ქვეყნის სიყვარულში და არა იქ რომ რაღაცა აქციები და მიტინგები გავმართოთ. დაგემშვიდობებით ამით თქვენთან ერთად ველოდები დღეს ცოტა ადრე ვამთავრებთ ეთერს თქვენთან ერთად მოუთმენლად ველოდები დღევანდელ თამაშს და იმედი მაქვს რომ დღევანდელი თამაში დასრულდება ჩვენი გამარჯვებით და ჩვენი ბიჭები გააგრძელებენ ჩვენს გახარებას და ჩვენ კვლავ აი ამ სიხარულით გაგრძელდება ჩვენი ეს ბედნიერების წუთები გაგრძელდება კიდევ დიდხანს აი ამ ევროპის ჩემპიონატზე. აბა კარგად წინ საქართველო და წინ მომავალი გამარჯვება პორტუგალიასთან. აბა თქვენიცით.